ქართველი ოცნების ლიდერები დღეს საქართველოში მომუშავედ დიპლომატებსა და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებს წინასაარჩევნოდ ქვეყანაში არსებული მდგომარეობის შესახებ შეხვდნენ. დღეს კოალიციაში შემოვა ექვსმა პოლიტიკურმა სუბიექტმა ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში საარჩევნო ბლოკის ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნება რეგისტრაციის შესახებ განაცხადი წარადგინა. ამ თემებზე უფრო დეტალურად მატრიცაში მანამდე ყვახიცე. სამშვიდობის ახალწუმანა, დიდი მადლობა მოგზანებისთვის. მოდი ჯერ რეგისტრაცია დავიწყოთ. და ის რთული თემაა, ის მერე გავშალოთ. ანუ დამთავრებულია, ბლოკი უკვე შეიქმნა, 6 სუბიექტი არსებობს და ნომერი 7-იანი იქნება. მოგახსენებათ პროცედურას, არჩევნო კანონმდებლობის შესაბამისად არის შემდეგნაირი, ანუ პოლიტიკური პარტიები, რომლებიც აპირებენ ერთ ბლოკად გამოვიდნენ საარჩევნებში, ისინი თავის წესდებას, თქვათ, შეიმუშავებენ, სწორედ ეს წესდება იქნა დღეს წარდგენილი საარჩევნო კომისიაში, სადაც ორი დღის ვადაში მათ ჩვენ უნდა პასუხი გვაცნობონ რეგისტრაციის შესახებ. დარწმუნებული ვარ, რომ ყოველგვარი ხარვეზების გარეშეა ეს დოკუმენტაცია წარდგენილი. აღნიშნული წესდების თანახმად ჩვენ ვითხოვთ, რომ მოგვენიჭოს 7 ნომერი, კერძოდ ერთ-ერთი სუბიექტი გახლავთ, კონსერვატული პარტია, რომელსაც წინა არჩევნებში ჰქონდა ეს ნომერი მინიჭებული და მოქმედი კანონმდებლობით ბლოკს უფლება აქვს ისარგებლოს ერთ-ერთი პოლიტიკური სუბიექტის, ერთ-ერთი პარტიის ნომრით და ეს ნომერი არის 7, რომელიც წესი დარიგით არანაირი სირთულე არ უნდა იყოს, იმიტომ რომ ასეთი პრაქტიკა არსებობს და სწორედ ახლა დაფუძნებული პარტიაც კი შეიძლება სარგებლობდეს ამ ნომრით, მიუხედავად იმისა, რომ დაუშვათ წინა არჩევნებში ჩვენ საერთოდ არ ვარსებობდით, მაგრამ იყო კონსერვატორები იყვნენ, რომლებსაც ჰქონდათ ეს ნომერი და ისინი ჩვენთან არიან, ბლოკში არიან და ჩვენ შეგვიძლია სრული უფლება გვაქვს კანონის შესაბამისად ვისარგებლოთ ამ ნომრით. ანუ ეს არის 7 ნომერი და შესაბამისად არ ველოდებით, რომ რაიმე გართულება იქნება ამ მხრივ. დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ დავრეგისტრირდებით და საარჩევნო ბულეტენში იქნება ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნება ნომერი 7 და მოგვეთით ხმა. კარგი, აქ არ იქნება პრობლემები, მაგრამ არსებობს პრობლემები სხვა მიმართულებით და თქვენ ამასთან დაკავშირებით ეს ხდებოდა დიპლომატიური კონკურსის და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებს. რა საჩივრები მიუტანეთ ესე? პრინციპში ეს არის ჩვენი სამუშაო რეჟიმი, ჩვენ პრაქტიკულად ყოველდღიურ რეჟიმში გვაქვს კონტაქტი საერთაშორისო ორგანიზაციებთან, დამკვირვებლებთან, რომლებიც არიან საქართველოში და სხვათაშორის რეგიონებში არიან ისინი მივლინებული და დღეს დღევანდელი შეხვედრის მთავარი მიზანი იყო სწორედ ის, რომ თუ კი რაიმე ხდება ქვეყანაში და პრინციპში დაწყებული არა მხოლოდ საარჩევნო კამპანიის გამოცხადებიდან, არამედ პრინციპში მას შემდეგ, რაც ბატონი ბიძინა ივანიშვილი შემოვიდა პოლიტიკაში 2011 წლის ოქტომბრის შემდგომ, თუ კი რაიმე დარღვევა იქნა განხორციელებული, ეს იქნება დაწყებული მოქალაქეობის უკანონოდ ჩამორთმევიდან, მოქალაქეობაზე უარის მინიჭებაზე უარის თქმიდან, ბანკი ქართუს მიმართ განხორციელებული სადამსჯელო ოპერაციები, იმ ყველა კომპანიის მიმართ განხორციელებული სადამსჯელო ოპერაციები, რომელიც რაიმე კავშირში არის ქართულ ოცნებასთან და ეს ჯარიმები აბსოლუტურად გაუთვალისწინებელი და გაუაზრებელი და სრულიად უსაფუძვლო, ბატონი ბიძინა ივანიშვილის მიმართ, როგორც ფიზიკური პირის მიმართ განხორციელებული დაჯარიმებები, ეს მილიონობით არის, აი ბოლო პერიოდი 20 მილიონიანი კიდევ ვიცით, რომ აბსურდულია პირადი ანგარიშების ასე ვთქვათ კონტროლი ამ სამსახურის აუდიტის სამსახურის მიერ, ვინაიდან მთლიანად გასულია ასე ვთქვათ ეს კანონის ჩარჩოდან. არსებობს ახალგაზრდა იურისტების დასკვნაც, რომლებმაც შეისწავლეს ბატონი ბიძინა ივანიშვილის და კახი კალაძის დაჯარიმების თემა და ესეთი ასე ვთქვათ ფუნქცია და უფლებამოსილება აუდიტის სამსახურს არ გააჩნია. ანუ ისინი მთლიანად გასული არიან კანონის ჩარჩოებიდან და ბუნებრივია ჯარიმების თემა იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, მაგრამ ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანია ის ძალადობა, რომელსაც ხელისუფლება პირდაპირ იყენებს ჩვენი კოალიციის ყველა ფაქტები, ფაქტი, რომელიც კი იყო ძალადობის ასე ვთქვათ შემცველი, დაწყებული ხა მერეთის ინციდენტი გახსოვთ, კარალეთის ქვების როლის შემთხვევა, ბეშუმის ისტორია, სვანეთის ასე ვთქვათ შემთხვევა, როდესაც ქართული ოცნების აქტივისტები ბატონი ბიძინა ივანიშვილი მიდის კონკრეტულ ადგილას აბსოლუტურად მშვიდობიანად, როდესაც არის იგივე სახალხო დღესასწაული, ბოლო პერიოდის დიდგორობა, სადაც ჩვენ კანონით გვაქვს უფლება, რომ მივიდეთ და მივიღოთ მონაწილეობა და ეს არ არის არანაირი პარტიული ღონისძიება, შეიძლება ხო დიდგორი ყველასია და იქ ყველას უფლება აქვს მივიდეთ და აი ამ ყველაფრის ასე ვთქვათ დაფიქსირება მოხდა კიდევ ერთხელ, ჩვენ დოკუმენტურად ეს ყველაფერი გადავეცით ინგლისურ ენაზე, გარდა ამისა ჩვენ ვაჩვენეთ კადრები, იმიტომ რომ მოგახსენებათ ყველა ამ სახველი ვიდეო მასალა აი ამ ფაქტების არსებობს და კიდევ ერთხელ გამომახვილეთ ამ ყველაფერზე. იცით რა, მოულოდნელი იყო რა ასე ვთქვათ, აიცით რა, მე ვუყურებდი
ვიცნობდი მათ სახებს, როდესაც აი ეკრანზე გადიოდა, თუნდაც ამ ქვის როლის შენელებული კადრი თუნდაც, როდესაც გადიოდა აი დიდგორის კადრები, როდესაც რამოდენიმე ქალბატონი, ნუ არ ვიცი, ძალიან გაუგებარი იყო ფაქცევის სამწუხაროდ, არ ვიცი ვინ იყვნენეს ქალბატონები, რომლებსაც სპეციალოდ ჩააცვეს ქართული ოცნების მაისურები, ისინი აი სპეციალოდ აჩვენებდნენ კამერებს ქართული ოცნების მაისურებს და ხელში ეჭირათ ფული, აფრიალებდნენ ამ კუპიურებს და ამბობდნენ, რომ აი ჩვენ გადაგვიხადა ქართულმა ოცნებამ, იმიტომ რომ აქ ამოსულიყავით, აბსოლუტურად პროვოკატორები და იქ უკვე ჩვენი ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლები აკეთებენ კომენტარს, რომ აი ეს არის სწორედ ნაცმოძრაობის მიერ და ხელისუფლების მიერ რაღაცა მოწყობილი, ძალიან ამაზრზენი ფაქტურად შოუ იყო ესა და აი მე ვუყურებდი მათ სახებს, აი ნამდვილად გაოგნებული უყურებდა ეს ხალხი აი ამ კადრებს, იმიტომ რომ ერთია რაც დაუშვათ, შეიძლება გავრცელდა იმ მედიის საშუალებით, შეიძლება წაკითხული აქვთ, მაგრამ როდესაც ერთად ყველაფერს კონცენტრირებულად მიაწვდი ამ ყველაფერს, ხარდი არ შეიძლება რომ ამაზე მათ არ ქონდეთ რეაქცია და ჩვენ ასე ქრონოლოგიური თანმიმდევრობით შევეცადეთ, რომ ყველა ამ დარღვევაზე კანონთან ასე თქვა შესაბამისობაში მიგვეწოდებინა ეს ფაქტები და რა თქმა უნდა მოვითხოვეთ და ვითხოვეთ ის, რომ რეაგირება იყოს ამ ყველაფერზე. რეაგირება ძალიან შეიძლება კარგი სიტყვა, მაგრამ ძალიან ბუნდოვანი, ხო, თავისთავად. შეიძლება ბევრ რაღაცას ნიშნავს. ზა ტიპის რეაგირებას ელოდებით. ისე ვიქავართ, რომ დასავლეთი უნდა დაგვეხმაროს თუ იცით რა არის დღეს საზოგადოება იმდენად გამოფხიზლებულია და იმდენად განსხვავებული რეალობაა ვიდრე დაუშვათ იყო იგივე 2008 წელს, რომ საზოგადოება მე ვფიქრობ არჩევანი უკვე გააკეთა, უკვე გამოფხიზლებულიც არის და საზოგადოება უნდა იყოს იმდაგვარად აქტიური და ამომრჩეველი, რომ ამ ყველაფერს ერთად უთხრას არა 2012 წლის 1 ოქტომბერს. მაგრამ რაც შეეხება ჩვენ, დიახ, რაც შეეხება დასავლელ პარტნიორებს, იქ პირდაპირ ვთხოვეთ მათ, რომ ეს ყველაფერი დეტალურად გადასცენ თავიანთ მთავრობებს და რომ დემოკრატიის შუქურიდან დღეს არაფერი არ არის დარჩენილი, რომ ჩვენ პრაქტიკულად მივედით ავტორიტარულ რეჟიმამდე და ამისი ნათელი მაგალითია ყველა ის შემთხვევა, რომელიც იყო განხილული, ნუ აღარ საუბრობ ახლა სამსახურიდან გათავისუფლებებზე, იგივე ასე თქვა სხვა პოლიტიკურ ტერორზე, დაპატიმრებებზე და ასე შემდეგ, და რომ არჩევნები ეს არ არის მხოლოდ 1 ოქტომბერი, რომ საარჩევნო გარემო როგორია, იმის მიხედვით ფასდება შემდგომში შედეგები და ჩვენ მოვითხოვეთ, რომ იყვნენ ძალიან ასე თქვა თანმიმდევრულები ამასთან დაკავშირებით და ამ ყველაფერზე რეაგირება მოახდინონ ეხლავე და არა ის, რომ დაელოდონ დაუშვათ არჩევნების შედეგებს და შემდეგ გააკეთონ რაღაცა დასკვნა. ჩვენი ძალიან კაფეო იყო ჩვენი პოზიცია და ნუ რა თქმა უნდა ისინი არიან დიპლომატები, ცხადია ახლა მათ ეს მანდატი არ აძლევს იმის უფლებას, რომ რაღაცა სხვას გადააბიჯონ, მაგრამ მეორეა, რომ მათ ექნებათ უკვე დეტალურად დოკუმენტურად ყველა ის ინფორმაცია, რომელსაც მიაწვდიან თავიანთ თავრობებს და ანუ სურათი არის აბსოლუტურად ცხადი. ბატონო, ხო არ არის დაგვიანებული. ეს ესეთი ტიპის ორგანიზაციები, საერთაშორისო ორგანიზაციები, ნუ დიპლომატები თქვენ თქვენზე. ბიუროკრატია, ხო, მათ უკან სახელმწიფო ბიუროკრატია. ანუ ინერციული სისტემებია, ძალიან ძნელია მათი გაქანება. სანამ ახლა ისინი დაწერენ თავიანთ ანგარიშებს, გადააგზავნიან თავიანთ უწყებებში, სანამ იქ მერე ეს დაიძრება, სანამ სადღაც მივა, მერე სანამ უკან წამოვა უკვე პასუხი. სულ თქვენ ახევარი დარჩა. რატო გეკითხებით ამას? გუშინ საუბრობთ ამაზე ხალბატონ ანადევდარიანთან, კახიშვილთან და ისინი ესე თქვა გულისტკივილს გამოთქონდნენ, რომ ქართული ოცნება ამ თვალსაზრისით არ არის საკმარისად აქტიური. უფრო მეტი უნდა ემუშავა თქვენს ორგანიზაციას თავის დროზე, თქვა საერთაშორისო არჩევნებში. ბატონ კახას, ეს ჩვენ ასე თქვა წლებია ურთიერთობთ, ძალიან კარგად ასე თქვა არის ის ჩახედული საერთაშორისო ამ პროცესებში, მაგრამ ერთი რამ არის, ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში გვაქვს ურთიერთობა საელჩოებთან. მინდა როგორც გარეთ, ასე თქვა საერთაშორისო ორგანიზაციებთან და ადგილზე იმ სახელმწიფოებში, სადაც ჩვენ გვაქვს ურთიერთობები და ასევე ქვეყნის შიგნითაც. ახლა მე გეტყვით მაგალითად, დაახლოებით 3-4 დღის წინ საჩხერეში სტუმრობდა შვეიცარიის ელჩი, პირადად ჩამობძანდა და მისი სურვილი იყო გაეგო და უშოთ რა არის გაკეთებული ამ რაიონში ბატონი ბიძინა ივანიშვილის ფონდის და მისი დაფინანსებით. ანუ ხვალ გვაქვს მაგალითად შეხვედრა იმერეთის მაჟორიტარები ხვდებით ამერიკის საელჩოს პოლიტიკურ მდივანს ქუთაისში. ანუ რა მინდა ვთქვა, ეს არის ყოველდღიური რეჟიმი. თუმცა მეორე ის თქვენ ამბობთ, რომ აი გაოცნდნენ, როდესაც ნახეთ. ანუ
ნაწილმა იცის, ნაწილმა არ იცის. ბოლო კადრები განსაკუთრებით, აი თუნდაც იგივე ეს კარალეთის ქვების როლა, იგივე ეს აი ბოლო დიდგორის ამბავი, იცით, უბრალოდ რაღაცას ალბათ უფრო მეტად დაუკვირდნენ ეს ადამიანები და ის რომ ცალცალკე ჩვენ ყველანი ცალცალკე შეხვედრებზე ამაზებს საუბრობთ, არ ჩამოსულა არ დაუშვათ მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირი, რომელიც არ შეხვედროდა შეხვედრია ოპოზიციას, ხო, დაწყებული ნატოს წარმომადგენლობიდან, ამერიკის სენატორები, როგორც რესპუბლიკელებიდან, ასევე დემოკრატებიდან და ისინი ჩვენ ყოველთვის ხვდებიან და აი ამ თემებზე მუდმივად საუბრობთ ჩვენ. ესე იგი, რა თქმა უნდა, პერიოდულად ემატება, ხო, ფაქტები, იმიტომ რომ დრო გადის. დაუშვათ, რაზე შეიძლება ერთი თვის წინ საუბრობდით, ეხლა ბევრად მეტია სასაუბრო, იმიტომ რომ რაც ახლოს მივდივართ არჩევნებთან, სამწუხაროდ ხელისუფლება მეტ და მეტ, ასე ვთქვათ, აგრესიას ავლენს ჩვენი მომხრეების მიმართ, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ერთი ნაბიჯით უკან დავიხევთ, იმიტომ რომ ჩვენ აბსოლუტურად კანონის ფარგლებში მოქმედებთ, ჩვენ გვინდა მშვიდობიანი საარჩევნო კამპანია და ვაიძულებთ ხელისუფლებას, რომ ჩაატაროს ეს არჩევნები ისე, როგორც უნდა ჩაატაროს. თუმცა მეორე სულ თქვენ თვითონვე ამბობთ, რომ ხელისუფლება უკვე გარკვეულწილად გასულია კანონის ჩარჩოების გაღმა, ხო, გარეთ, თუ სამწუხაროდ ასე რეალობა ასეთია. ხო, ასე. ანუ უკვე გავიდა, ანუ უკვე ეს წინასაარჩევნო გარემო არ შეიძლება ჩაითვალოს სამართლიან გარემოთ, როგორც მე ვხდები, ეს არის თქვენი პრეტენზიის თავი წყარო. რა არჩევნებზე საუბრობთ მაშინ ამ შემთხვევაში? უსამართლო გარემოში ჩატარებული არჩევნები. რაზე გვაქვს საუბარი? იცით რა არის? ჯერ კიდევ აქვს ხელისუფლებას რაღაცა დრო, რომ უკან დაიხიოს და მე რას გულისხმობ ამაში, რომ დაიცვას კანონი, თუმცა ჩვენი კანონმდებლობა მართალია არ არის სამართლიანი, ბევრი ხარვეზია, ბევრი ასე ვთქვათ შეუსაბამობებია ნორმებს შორის, მაგრამ რაც არის, ის უნდა იყოს დაცული, ხო? იმიტომ რომ ჩვენ პრაქტიკულად ვებძვით, უფრო სწორად, ჩვენი ოპონენტი არა ნაცმოძრაობა, არამედ ჩვენი ოპონენტია სრულად ხელისუფლება, თავისი მთელი სადამსჯელო ინსტიტუტებით, ანუ ჩვენ სახელმწიფო გვებრძვის. როდესაც საუბარია დემოკრატიაზე, ხო, იქ არ შეიძლება. ჩვენ ვებრძვით სახელმწიფო და თქვენ ვებრძვით სახელმწიფო. ჩვენ ვებრძვით უსამართლობას, ჩვენ ვებრძვით აი იმ ავტორიტარიზმს, რაც არის ქვეყანაში, კონსტიტუციური ფარგლები აქვს ამ ყველაფერს, მაგრამ სახელმწიფო გვებრძვის აბსოლუტურად უკანონოდ, მაგრამ ჩვენ არ ვიხევთ უკან ერთი ნაბიჯითაც და არ ვეგუებით იმას, რომ იცი რა არის, ეხა საარჩევნო გარემო არ არის ობიექტური და ამიტომ შეიძლება ჩვენ დავმარ არანაირად. ჩვენ ვიბრძვით გამარჯვებისთვის და ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ და ქართული ხალხი იტყვის თავის სათქმელს და თავის სიტყვას და ძალიან შეცვლილია ვითარება, გოგი, იმიტომ რომ ჩვენ დავდივართ უკვე რაიონებში, განსაკუთრებით აი მაჟორიტარები მუდმივად ყოველდღიურად, ეხა როდესაც 68 შეხვედრა მაქვს მაგალითად ჩასატარებელი, ეხა დაახლოებით 50 ისევ დარჩა ამ შეხვედრებიდან, იმიტომ რომ პრაქტიკულად ყოველი დღე გაწერილია და ძალიან მაღალმთიან სოფლებში მივდივართ, ისეთ ადგილებში, რაც არასოდეს ფეხი არ დაუდგამს ხელისუფლებას, მინდა გითხრათ. იქაც კი სადაც ინფორმაციის ვაკუუმი აბსოლუტურად პოზიტიურია დამოკიდებულება ქართული ოცნების მიმართ და იმდენად ხალხი დაიღალა ხელისუფლების ცრუდაპირებებით, იმდენად დაიღალა აი იმ რეჟიმით, რაშიც ისინი ცხოვრობენ და იმ სოციალურ-ეკონომიკური სიდუხჭირით და გაჭირვებით, რომ დღეს ქართულ ოცნებას ოპონენტი და ასე ვთქვათ ალტერნატივა ნამდვილად არ ყავს. უბრალოდ ეს თქვენი ხედვა, ხო, ვთქვათ, ეგ ნაციონალური მოძრაობა აბსოლუტურად იგივე ზამბობს, რომ აი ჩვენ ვართ, ჩვენ მხარდამჭერები არიან, ჩვენ გუჭერი მხარს, ანუ ნუ მათი ოჯახის წევრები არიან ესენი, მოდი ვთქვათ, ის ადამიანები, ვინც დაუშვათ კარგად გრძნობენ თავს, ეხა მე არ ვამბობ, რომ ნაცმოძრაობას არ ყავს ელექტორატი, რა თქმა უნდა ყავთ, მათი ნათესავები, ოჯახის წევრები და ასე შემდეგ, ვინც კარგად გრძნობს თავს, ზაფხულში გრილად არის, ზამთარში თბილად არის, თავიანთ შვილებს უმაღლეს სასწავლებლებში საზღვარგარეთ ასწავლიან, ძალიან კარგი ხელფასები და პრემიები აქვთ, ცხადია, ისინი არიან ამომრჩევლები ნაცმოძრაობის, მაგრამ მასობრივად ძირითადი ელექტორატი, რაც სასაც ქვია ქართული საზოგადოება, ნუ საქართველოს მოქალაქე და უმრავლესი ნაწილი, რომელიც პრაქტიკულად უმძიმეს ვითარებაში ამ 8 წლის განმავლობაში ჩავარდნილი ხელისუფლების აბსოლუტურად გაუაზრებელი პოლიტიკის გამო, ეს ადამიანები ცალსახად ამბობენ, რომ ისინი მხარს უჭერენ ქართულ ოცნებას და აქვთ იმედი, რომ ქართული ოცნება აუცილებლად გაიმარჯვებს და დაიწყება რეალური დემოკრატიული აღმშენებლობა ამ ქვეყნის. ეხლა რეალურად ყველაფერი დაითვლება, ნუ 1 ოქტომბერს 19 დღეში, ხო, 20 დღეა იქ დასაწყისში, ხო, ეს ესეა. და თქვენ თვითონვე ამბობთ, რომ სახელმწიფო კადრულობს ყველაფერს, უკადრებელს თქვენს წინამდებ ბრძოლაში. წარმოიდგინეთ, რომ არ მიიღოთ ის შედეგი, რასაც თქვენ ელოდებით. რა ასე ფიქრებთ, რომ
გამარცხდით სამართლიან არჩევნებში, თუ ეხლა ვეგჯერათ როგორ არჩევნები უსამართლო იქნება და მაშინ ამოყვება ამ ყველა. იცით რა, ჩვენ პროგრამა მინიმუმი არ გვაქვს. ჩვენ გვაქვს პროგრამა მაქსიმუმი და ეს არის არჩევნებში გამარჯვება. ჩვენ უნდა გავიმარჯვოთ და ჩვენ გავიმარჯვებთ არჩევნებში. უკან დასახევი ერთი ნაბიჯიც არ არის. მიუხედავად ამ ყველაფრისა, რა გარემოსაც ქმნის ხელისუფლება, ქართული ოცნება აუცილებლად გამარჯვებს და მე მინდა იმედი მივცე ყველა ჩვენ ამომრჩევოს და მაყურებელს, რომ ერთი წუთითაც ეჭვინუ შეეპარებათ იმაში, რომ ჩვენ რაღაცაში უკან დავიხევთ, რაღაცაში შევშინდებით, შეგვეშინდება მათი ზონდერების ან ასე შემდეგ. ეს არის გამორიცხული. ჩვენ ყველამ პირდაპირ უთხრით, ჩვენ თავი გადავდეთ იმისთვის, რომ ეს არჩევნები მოვიგოთ და ამ ხელისუფლებას საბოლოოდ უთხრათ არა 1 ოქტომბერს. ძალიან დიდი მადლობა. ნანა ყობაქიძე, პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარე, დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარე იყო ჩვენი სტუმარი. წარმატებას ვისურვებთ. ნახოთ როგორი რეაქცია იქნება, როგორი რეაგირება იქნება უცხოეთს. ძალიან დიდი იმედით, მე მგონი არ მოგქონდეს მაგრამ განსაკუთრებული ყველაფერი კარგად იქნება. ყველაფერი კარგი მოთ. გადაცემის შემდეგ ნაწილში უკვე აფხაზეთის ომზე მატრიცაში ჟურნალისტი კობა ბენდელიანი რეკლამის შემდეგ. ზუსტად 20 წლის წინ, 1992 წლის 14 აგვისტოს აფხაზეთის ომი დაიწყო. 13-იან შეარაღებულ დაპირისპირებაში სხვადასხვა მონაცემებით 20-დან 30000-მდე ადამიანი დაიღუპა. მათ შორის დიდი ნაწილი მშვიდობიანი მოსახლეობა იყო. 60000-მდე ადამიანი ლტოლვილად იქცა. ჟურნალისტი კობა ბენდელიანი ერთ-ერთი მარგანია და უკვე 20 წელია ქართულ აფხაზური დაპირისპირების მიზეზებს სწავლობს. დღეს კობა მატრიცის სტუმარია. სამშვიდობის კობა, მადლობა მოსვლისთვის. თუ წარმოიდგენდი, რომ 20 წლის შემდეგ ეს კონფლიქტი ისევ ესეთ მდგომარეობაში იქნებოდა, შერიგება არ მოხდებოდა, არ დასრულდებოდა და მოგვიწევდა იმის გარჩევა, თუ რა მოხდა 20 წლის წინ და რატო? ამის წარმოდგენა ნამდვილად ძნელი იყო, მაშინაც და დღესაც მგონია კიდევ რომ სადაც სხვა სამყაროში ვიმყოფები. გითხრა სიმართლე, მე ძალიან ხშირად ვარ იქ, საიდანაც წამოვედი და ზოგჯერ ძალიან ძიმია იმის გახსენება, ზოგჯერ ძალიან მტკივნეული, მაგრამ მაინც აფხაზეთი ისეთი მხარეა, დამბეთანხმება ბევრი, რომ იქ როცა არა ხარ, მაშინაც ხშირად ხარ იქ. აი ესე. მაგრამ ის რაც კითხვას ხება, კითხვის ნაწილს მთავარს, რამდენად წარმოსადგენი იყო? რა თქმა უნდა, ძნელად წარმოსადგენი იყო. ეს ხო მე მახსოვს, რომ იყო აი როდესაც ორი მიმდინარეობდა, როდესაც დასრულდა, დასრულდა ისე როგორც დასრულდა, იყო მაინც ის განწყობა, რომ ნუ ერთ წელიწადში თუ არა ორში, ორში თუ არა ხუთ წელიწადში ყველაფერი მოწესრიგდებოდა. 20 გავიდა და კიდე იყავართ. ხო, ისე ვიყავართ, სადაც ვიყავით 93-ში ალბათ, დაახლოებით, თუ რამე შეიცვალა ამ დროს. უფრო ახლოს ვარ თუ უფრო შორს შემიძლია? არა, მე ვერ ვიტყვი, რომ ახლოს ვართ, იმიტომ რომ რაც დრო გადის, ვერ ვიტყვი, რომ ის ჩვენ სასარგებლოდ მუშაობს და მთელი უბედურების არსიც ამაშია ალბათ. ფაქტიკულად ის რაც 20 წლის წინ დაიწყო 14 აგვისტოს, ეს ხომ ქართული პოლიტიკური აზროვნების მარცხი იყო. ეს არ არის უბრალო თემა, არ არის უბრალო საკითხი. ასე ცალსახად ქართული მხარე იყო დამნაშავე ამაში 20 გამოჩნდა ეს ჩვენი ბრალია ეს ყველა. ეს ძალიან ხშირად ამობენ და მომრავლდნენ უკანარისხით დაბრძანებულები და კითხავთ სიმართლე, მე ზოგჯერ მათ რომ უსმენ ასეთი შტაბეშტილება მჩება, რომ მათ ავიწყდებათ ბევრი რამ. როდესაც ჩვენ 14 აგვისტოზე საუბრობთ, როგორც დღის აფხაზეთში საომარი მოპოვების დაწყებაზე, ჩვენ გვავიწყდება რა ვითარება იყო. შესაძლებელი იყო თუ არა ომის, ასე ვთქვათ, თავიდან აცილება. რატომ იქნა მიღებული ასეთ ყოველგვარ, ესე იგი, ასეთი უგუნური გადაწყვეტილება საკინიგზო, ესე იგი, რკინიგზაზე წესრიგის დასამყარებლად ჯარის შეყვანის შესახებ? როდის იქნა ეს გადაწყვეტილება მიღებული? ვინ იყო ამ გადაწყვეტილების ინიციატორი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ? სხვათაშორის ეხლა რამდენად შესაბამება მტკიცებას, ბევრი ამტკიცებს, რომ აი აფხაზებს დამოუკიდებლობა არ ჰქონდათ გამოცხადებული 1999 წლამდე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხედავთ, რამხელა პალიტრაა კითხვების, არა დაგროვილი. აი თუ მაგალითად ესეც ხომ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვერ გავარკვიეთ 20 წლის განმავლობაში რა მოხდა. ესეც რაღაც სიმპტომატურია თავისთავად, ხო? საქმე რა შეიძლება, აი მოდით ასე ვიტყოდი მე.
1992 წლის 14 აგვისტომდე აფხაზეთი სამართლებრივად და პოლიტიკურად საქართველოს შემადგენლობიდან გასული იყო. პრობლემა მაშინაც და დღესაც და განსაკუთრებით დღეს იმაში ხედავ, რომ ეს საზოგადოების დიდ ნაწილს არც მაშინ და არც ახლა გაცნობიერებული არაა. რას გულისხმობ რომ გასული იყო საქართველოს. იცით, მე როდესაც თქვენ შემოთავაზეთ თქვენ გადაცემაში მონაწილეობის მიღება, ეს ისეთი თემა და იმდენი საკითხებია, რომ უნდა შეპარკავები არ მიყვარს, მაგრამ უნდა ესე ვთქვათ, ზოგიერთი რამ გავიხსენოთ და გავიხსენოთ მთელი სიზუსტით. აი მაგალითად, 90 წლის 25 აგვისტოს ჯერ საბჭოთა საქართველოს ია საბჭოთა აფხაზეთია მოგეხსენებათ, ესე იგი საბჭოთა აფხაზეთის უმაღლესმა საბჭომ მიიღო აი ესეთი მეათე სესია განიხილა და მიიღო დეკლარაცია აფხაზეთის საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის სახელმწიფოებრივი სუვერენიტეტის შესახებ და დადგენილება აფხაზეთის სახელმწიფოებრიობის დაცვის სამართლებრივი გარანტიების შესახებ. კი ბატონო, გააუქმა, კი ბატონო, მაგრამ ანუ დეკლარირება გამოცხადდა ფაქტობრივად დამოუკიდებელი რესპუბლიკა 90 წლის 25 აგვისტოს. შემდგომ ვითარდება პროცესები ძალიან დინამიურად და აფხაზური ხელისუფლება ძალიან ნაბიჯ-ნაბიჯს აკეთებს სამართლებრივი თვალსაზრისით დგამს იმ ნაბიჯებს, რომელიც აშორებს საქართველოს აფხაზეთს. აი გავიხსენოთ და ახლა რომ არ ვიყო, ესე იგი 91 წლის 27 თებერვალს მიხდა ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიღებული აფხაზეთის ტერიტორიაზე დისლოცირებული სამხედრო და მილიციის დანაყოფების დაქვემდებარებისა და კოორდინაციის საკითხების დროებითი საბჭო, რომელიც პრაქტიკულად დაიქვემდებარა აფხაზეთის ტერიტორიაზე, ესე იგი რუსული საჯარო ფორმირებები, პოლიციის ქვედანაყოფები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. 91 წლის 27 თებერვალს იმავე დღეს მიღებული იქნა აფხაზეთის ეკონომიკური სუვერენიტეტის საფუძვლების უზრუნველყოფის შესახებ დადგენილება. 91 წლის 21 აგვისტოს უყურეთ რა გააკეთეს. ესე იგი უმაღლესმა საბჭომ მონოეთნიკურმა იმ ხანად, უკვე იმიტომ რომ ქართული დეპუტაცია გამოსული იყო, ესე იგი შეაჩერა აფხაზეთის ტერიტორიაზე საქართველოს რესპუბლიკის ფულად საკრედიტო რეგულაციის შესახებ კანონი საქართველოს ნაციონალური ბანკების შესახებ და საბანკო მოღვაწეობის შესახებ. მოკდა ეს მხოლოდ იმას გვეუბნება, რომ თქვა რაღაცა ნაწილი, მოდი ესე ვთქვა, რაღაცა ნაწილი აფხაზური ესტაბლიშმენტის იმ თავით თუ ეხო უკვე 99 წლების დასაწყისში ეს თილობდა საქართველოსგან გამოყო. რა თქმა უნდა, მაგრამ დავასრულოთ ეს ჩამონათვალი, რომ გრძელი არც არის, რამოდენიმე ღა დარჩა. 92 წლის 13 თებერვალს მიღებული იქნა დადგენილება აფხაზეთის ტერიტორიაზე მოქალაქეთა ჩაწერის დროებითი აკრძალვის შესახებ. შიდაღა საქმეთა სამინისტრო და სამინისტროს ხელმძღვანელი კადრების დანიშნვის წესის შესახებ 12 მარტის დადგენილება და ყველაფერი ეს დაგვირგვინდა კიდე იცით ერთი. ესე იგი ომამდე სულ ცოტა ხნით ადრე 92 წლის 23 ივლისს გააუქმეს აფხაზურ მასპრომის გასაგები იყოს ქართული დეპუტაცია გამოსული, ეს ის დეპუტაცია რომელიც დღეს საქართველოსში თბილისში ფუნქციონირებს აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს სახელით. ესენი გამოსულები არიან და მათ ესე იგი ჯერ გააუქმეს 1978 წლის კონსტიტუცია და მიიღეს 1925 წლის ესე იგი კონსტიტუცია, რომლითაც აფხაზეთი დამოუკიდებელი და სუვერენული სახელმწიფოა. ახლა მე მეტნაკლებად შევეცადე კანონმდებლობის თვალსაზრისით, სამართლებრივი თვალსაზრისით, პოლიტიკური სამართლებრივი თვალსაზრისით რა მდგომარეობა იყო და იმიტომ ვამბობ, რომ არ წამომწდენია წეღან ფრაზა აზრი იმის შესახებ, რომ სამართლებრივად და პოლიტიკურად საქართველოს შემოგმოვიდან პრაქტიკულად გასული იყო და ვიმეორებ სამწუხაროდ ეს რასაც ახლა ვამბობ, არა, აფხაზეთში მცხოვრებ ადგილობრივ მოსახლეობის უდიდეს ნაწილს, საქართველოს ტერიტორიაზე მცხოვრებ მოსახლეობის უდიდეს ნაწილს და განსაკუთრებით ქართული პოლიტიკური ელიტის უდიდეს ნაწილს არც გაცნობიერებული, არც გათავისებული არ ჰქონდა და თავარი არ იცოდა როგორ ემოქმედა ამ ვითარებაში. ეხლა მეორე კითხვა, შესაძლებელი იყო თუ არა, შესაძლებელი იყო თავიდან აცილება. იცით, მე მიჭის ამაზე საუბარი ჩემო გოგი და რატო? მე არც ერთი პარტიის წევრი არ ვიყავი, თუმცა ვერც იმას დავიბრალებ, რომ პოლიტიკით დაუნტეს ვიყავი, მაგრამ
პროფესიაც მე ჟურნალისტი ომამდე არ ვიყავ. მე ჟურნალისტი გახდი ომის დაწყების შემდეგ და ამდენად ვერც იმას გეტყვი რომ ესე იგი ძალიან ახლოს ვიყავი პოლიტიკურ პროცესებში ჩააფლული, ჩართული, იმიტომ რომ ჟურნალისტებს აქვთ ერთი პრივილეგია რომ ახლო და ნადირობენ თვალს პოლიტიკურ პროცესებს. ასეთი ფუნება არ მქონია. ამიტომ ძალიან ძნელია ჩემთვის იმაზე ბრჭობა შესაძლებელი იყო თუ არა ომის თავიდან აცილება. Ну, ახლა რა იყო ამისთვის საჭირო პოლიტიკური ნება? ყველაზე მთავარი არა. გამოვიდოდ არა მე უკვე, როდესაც აი ამ დოკუმენტებს შეცნობით, როდესაც ვიცით რომ რა განწყობა იყო, ხო, პრინციპში უკვე 99 წელში პირველი დაპირისპირება 99 წელს მოხდა, ხო? 15 ივლისს უკვე პრაქტიკულად მაშინ მე ну, სკოლის მოსწავლე ვიყავი, ხა ძალიან პატარა არ ვიყავი მაშინ, მაგრამ სკოლის მოსწავლე ვიყავი ჯერ, მაგრამ უკვე სიტყვა ომი უკვე მაშინვე ვთქვათ, იყო ეს სიტყვა გამოყენებული, რომ აი აფხაზეთში ომი იწყება. ანუ რაღაც მოლოდინი იყო გარკვეულ წილად აფხაზეთთან დაკავშირებით. ეს სიტყვა არ იყო ხა. უფრო ადრინდელი ამბები მე სამწუხაროდ არ მახსოვს. მესმის რასაც ბრძანებ და მინდა ისე დავასრულოთ თემა, ანუ ჩაუგრძნობთ და გავყვეთ ლოგიკას, შესაძლებელი იყო თუ არა ომის აცილება აფხაზეთში. ალბათ შესაძლებელი იყო. მე არ ვიცი ამის რესურსი რამდენად არსებობდა, მაგრამ მოდით ჩვენ ახლა ჩვენი ლოგიკით, ჩვენი ჟურნალისტული ლოგიკით ასე ვთქვათ ავხსნათ. ესე იგი, რა იყო ამისათვის საჭირო? ამისათვის პირველ რიგში საჭირო იყო პოლიტიკური ნება. რაში უნდა გამოხატოს? პოლიტიკური ნება პირველ რიგში. რა უნდა გაიკეთებინა? პოლიტიკური ნება საქართველოს ხელისუფლებას, ხო? აი ცენტრალურს. ცენტრალურ ხელისუფლებას რა უნდა გაიკეთებინა? ყოველ შემთხვევაში ის რაც ნაბიჯი გადაიდგა, ანუ მიღებული იქნა გადაწყვეტილება რკინიგზის დასაცავად არმიის ჯარის გამოყენების შესახებ, ეს ყოველად ესე იგი უგუნური გადაწყვეტილება, ეს ყველაზე ცუდი ვარიანტია. ყველაზე ცუდი ვარიანტი ზასაა, მაგრამ ახლა მე არ ვიცი კარგი რა იქნებოდა, მაგრამ ამასაც აქ თავისი პრედისტორია. მოდით ჩვენ ასე ვთქვათ, კი ამ ვთქვათ, დაზუსტებით ვიცით, დანამდვილებით ვიცით, რომ ომის გაჩაღება ინტერესებში იყო რუსეთის ერთი, საკუთრივ აფხაზების მეორე. ვიღაცას უნდა გაესმო და შეგახსენებთ ერთ ძალიან საინტერესო ფრაზას, რომელსაც სხვათაშორის რამოდენიმეჯერ აქ გამეორებული აღსვენებულ ვლადისლავ არძიმას. მე გაიზულებ თქვენ პირველებმა ის რომ მე გაიზულებ აი ხლაც კი ჩამესმის ყურში მისიეს ნათქვამი აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს პრეზიდენტის. ანუ ისე ჩვენ მივიდეთ. დიახ, დიახ. პროვოკაცია რომელზე წამოგვიგდეს. ძალიან აი სულ ეს მღრმის ეს პროვოკაცია იყო თუ არა? მეცაც გეტყვი, ჩემო კარგო. გოგი, რა არიცით? როდესაც კაცი გეუნებად გასროლინებ, ვინ გაისროლა? კიტოვანმა გაისროლა. აუხტი და ოცნება, როგორც მოსკოვს ისე სეპარატისტებს და გავაგრძელებ. ეს შემთხვევით იყო, უგუნურებით იყო. მე ძალიან ეჭვმეპარება ეს უგუნურობით რო ყოფილიყო. Ну, იმიტომ რომ ამის წინაპირობაც ვიცი, ბეპაევი, რომელიც აქ ბევრ ამის აკონტროლებდა გენერალი, ტანკები გადასცა, გადასცა იმ პირობით, რომ ის აფხაზეთში შევიდოდა. იცით, მე რომ ახსენდება ახლა ომის დაწყების პირველი ღები, აი უცნაურია, ჯარი შენ არ აქვს. ამას ჯარი არ ეკვა, გოგი. ეს იყო რაღაც გაუგებარი წარმონაქმნი. მე კიდევ გიმეორებ. მე შეერაღებული ფორმირება. აი ეს აი ამდენაც ესე იგი ერთმანეთს არც უსმენენ, ერთმანეთს არც უჯერებენ, ვინ არის უფროსი, ვინ არის უმცროსი კაცმა არის ის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და რატომ იქნა ეს გადაწყვეტილება მიღებული დღემდე? აი ხათაშურის თვითონ გადაწყვეტილების მიღების პროცესია რა. აი ექსპრეზიდენტი შევარნაძე თავის წინგში ამბობს, რომ ეს გადაწყვეტილება პრაქტიკულად მას შეთანხმებული ჰქონდა არძინბასთან, მაგრამ უყურეთ ახლა რა გამოდის, ესე იგი რა გამოდის? გამოდის ის, რომ მაშინ გამოდის, რომ არძინბა მოატყო. ესე იგი, ჯერ შეპირდა კი ბატონო, შემოიყვანეთ სატელეფონო საუბარი, როგორც ირკვევა შემდგარა, ახლა არც მე მომისმენია და არც თქვენ, მაგრამ ფაქტი ის არის, როგორც კი შევიდა ქართული ჯარის ქვედანაყოფი ოხურეიში, პირველი სროლა იყო მერე დრანდაში და მერე სოხუმში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო, ეგ ამბავი ძალიან რთული გასარჩევია. მე უფრო მინდა რომ მომავალზეც ვილაპარაკო, დრო ბევრი არ გვაქვს. კი ბატონო, მოდი თქვათ 20 წელი გავიდა. დიახ. ხო. მეტნაკლებად უკვე თქვათ ის ტკივილის განეიტრალებულია, რაც პირველ დღეებს მოყვა. რამე შანსი არის? მე არ ვიტყვი ტერმინს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, იმიტომ რომ ეს ტერმინი მე არ მიყვარს და არც ვთვლი მას სწორ ტერმინად. რამე შანსი არის შერიგების, მორიგების, ურთიერთგაგების?
ხო გაქვთ რაღაც ინფორმაცია იქით? როგორ არიან ისინი დღეს განწყობილი ჩვენს მიმართ? მოდით ვიდრე ამ კითხვაზე პასუხს ალბათ ელოდება ნახევარი საქართველო და ჩემგან და თქვენგან არ და ყველას თავისი წარმოდგენა და თავისი შეხედულება. მაგრამ მე ეს არის ყველაზე აქტუალური თემა. აი ეხლა მივდივართ მაინც სწორად, ეხლა მაინც გვაქვს რომ რაღაცნაირად ეს ამბავი მოგვარდეს. ჩანს ეს? არა, ამის არანაირი საფუძველს წინაპირობას მე ვერ ხედავ, მაგრამ მოდით ოდნავ ჩავიხედოთ, ანუ შევეცადოთ, გავერკვეთ რა ვითარება საკუთრივ აფხაზეთში. რო თქვათ რომ ესე იგი იქ ჩვენ ვინმე გველოდება, ეს ტყუილი იქნება. არის საზოგადოების დიდი ნაწილი უკვე ფიქრობენ ეს რა ვქენით, რა მოგვივიდა, მაგრამ არის ნაწილი რომელიც ასე თქვა, აი რუსულად რომ პირველ პაკაზანიას აწყვება, მაგრამ პირველ ჩვენებას ბოდიში ასე რუსული ნებისმის, მაგრამ ვითარება ძალიან რთულია. მიუხედავად აღიარებისა, რეალურად მაშინ დაკარგა აფხაზეთმა გარკვეულწილად სუვერენიტეტი, როდესაც სუვერენიტეტის დიდი ნაწილი, როდესაც აფხაზეთი რუსეთმა აღიარა და პრაქტიკულად იქ დღეს რუსეთი ისევე განაგებს, როგორც ჩვეულებრივ მის რომელიმე რეგიონს. ეხლა ეს შედის აფხაზების ინტერესში, რა თქმა უნდა არა. პოლიტიკური და ინტელექტუალური ელიტის გარკვეული ნაწილი უკვე ძალიან შეშფოთებულია იმის გამო, რომ პრაქტიკულად რუსეთი მათ მალე გადაყლაპავს, მაგრამ დამცავი მექანიზმებიც აღარ დარჩათ. მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც საქართველოს არ წარმოუდგენია იმ ძალად, რომელთანაც შეკურაღებს ამ შემთხვევაში, ხო? არა, მე ასეთ პოლიტიკურ ძალას, ახლა მე ნაკლებად ვცდილობ მაქსიმალური ინფორმაცია მივიღო და ჩემთვის ასე ვთქვათ გადავალაგო, გადმოვალაგო, მაგრამ მე ასეთ პოლიტიკურ ძალას იქ ვერ ხედავ. არის ალბათ შერიგების დიდი რესურსი, არის გაცნობიერება იმისა, რომ თუ უნდათ გადარჩნენ, აი ხოდაშოს ერთ პრაგმას გეტყვი, აი ჩვენ ყვაქვს რეინტეგრაციის სამინისტრო, რომელსაც თავის დროზე ფუნქცია და მოვალეობა ჰქონდა, რომ აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი საქართველოს სამართლებრივ და პოლიტიკურ სისტემაში რეინტეგრაცია მოეხდინა. ეხლა რეალურად რა ხდება? რეალურად ყოველთვის ქართულენოვანი გალის რაიონის რეინტეგრაცია ხდება აფხაზეთის სამართლებრივ და ეკონომიკურ სივრცეში. მეცაც გეტყვით, ედესაც ესე ვთქვათ, გადარჩენის საკითხებზე მსჯელობენ უმეტესწილად აფხაზი ყმაწვილები ჩამოდიან, ესე იგი მეუღლის შესართავად გალის რაიონში, და თქვენ ვერ წარმოიდგენთ რამდენად დიდია ეს პროცესი და ეს გასაგებია და შესაძლოა კარგი რესურსიც იყოს სამომავლო შერიგებისა, ასე ვთქვათ, გააზრებისათვის. მაგრამ აქ ჩვენ ავსაუბრობთ ადამიანურ ურთიერთობებზე მხოლოდ. მე მესმის, რომ ადამიანური ურთიერთობები შესაძლოა იყოს საფუძველი შემდგომ რაღაც პოლიტიკური გადაწყვეტილებების, მაგრამ ჩვენ საუბრობთ თუ როგორი ურთიერთობა ექნება სამართლებრივად და პოლიტიკურად აფხაზეთსა და საქართველოს შორის. ერთი თემა, რომელიც ჩვენ წერან დავიწყეთ და ბოლომდე არ მიგვიყვანი, უბრალოდ დრო არ გვეყო ალბათ, ხშირად ამბობენ, მეთქი ვამბობ, რომ აი 1999 წლამდე აფხაზებს დამოუკიდებლობა არ გამოუცხადებიათ და 93 წლიდან აფხაზები ელოდნენ საქართველოდან რაღაც ისეთ მათვის მისაღებ მესის, იცი რა, კი არ მეცინება ეს ხალხი, ან ვისაბოლებს დიდი ბოდიში, ან რაღაცნაირი წარმოდგენა აქვს. მე ვერ გავიგე, რისთვის ხდება ეს. მე არც იმას ვამბობ, რომ შესაძლებელი იყო თუ არა აცილება, არც იმას ვამბობ. უბრალოდ ესე პროცესი თუ თავის სახელი არ დაარქვი, მაშინ ცოტა სხვა სურათს მიიღებ. იმ თავით ვე გქონდათ მათ ეს აღებული ეს კურსი და ჩვენ და საუბედუროთ, ჩვენ ბევრი შეცდომები დაუშვით, რა ძალიან კარგად ჩანს ახლა ეს აი შეცდომები, მაგრამ თქმა იმისა, რომ მეორე მხარე არის კრავი, რომელსაც ესე იგი ქართველი შეაგრავდა და თურმე ისე შეაგრავდა და მე მეცაც გეტყვით, ესე იგი აფხაზეთი იმდენად პრივილეგებული იყო მთელს პოსაბჭოთა სივრცეზე, რომ ეს კარგად რო ჩახედავ ყველა მონაცემს, ყველა განზომილებას, ასე ვთქვათ, ეთოსის მდგომარეობისა, კულტუროლოგიური თვალსაზრისით, პოლიტიკური თვალსაზრისით და ასე შემდეგ, ნუ რაზია ლაპარაკი. ნუ ახლა ისე თუ ჩვენ დაუბრუნდებით პერსპექტივა ჯერ არ შეჭამს, მაგრამ პერსპექტივა გამოჩნდება, ხშირად ამბობენ ხოლმე ასეთ, რომ აი მიმზიდველი უნდა გახდეს და ასე შემდეგ. თუ პროცესები
ისე განვითარდა, როგორცაც დღეს მე ვხედავ, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს მხარე ძალიან ბევრს აკეთებს და განსაკუთრებით სამეგრელოში, აჭარაში, მე ძალიან ვეჭვობ, რომ იგივე პროცესები შეიძლება რუსეთმა დაიწყოს საკუთრივ აფხაზეთში და ვინ ვის გაასრებს, ესე მიმზიდველობაში ცოტა ძნელი სათქმელია. სავარაუდოა უფრო სწორად. მე ჩვენ ხშირად უშვებდით შეცდომებს, დღესაც უშვებთ, მაგრამ კონკრეტულად რა უნდა გააკეთონ, ამაზე პასუხი უნდა გასცენ პოლიტიკოსებმა, ვისაც ამაზე პრეტენზია აქვს. ყველაფერი ის, რაც დღეს აქამდე ხდებოდა და აქამდე ხდება, ძალიან არტოებს იმის, ასე ვთქვათ, შანსს კი არა, პერსპექტივას სერიოზულს, რომელსაც შეიძლება ჩვენ ვიფიქროთ, რომ აი ჩვენ რაღაც ვადაში უოკლეს პერიოდში ამ თემებს, ასე ვთქვათ, დავძლებთ, ამ პრობლემებს დავძლებთ. ანუ პრობლემების 20 წლის თავზე პრობლემა გვაქვს და პრობლემა არანაკლებ სერიოზულია, ვიდრე მაშინ როცა ომი დაიწყო. ნუ ომის ამბავი. სამწუხაროდ, სამწუხაროდ. ძალიან დიდი მადლობა გოობენდელიანი, ჟურნალისტი იყო, მატრიცის სტუმარი, გადაცემის შემდეგ ნაწილში კვლავ დღევანდელ რეალობაზე, ქართული მედია წინასაარჩევნო პერიოდში. მატრიცაში საინფორმაციო სააგენტო ინფოცენტრის დირექტორი მანანა ელიაშვილი. საინფორმაციო სააგენტო ინფოცენტრი სულ ორი ოდე თვეა შეიქმნა, თუმცა უკვე რამდენჯერმე გახდა ხმაურიანი ისტორიების თავი გმირი. ყველაზე გახმაურებული ამბავი ინფოცენტრის ჟურნალისტებისა და ეგრეთ წოდებული მედია ჯგუფის წარმომადგენლების უცნაური ურთიერთობაა. როდესაც სააგენტოს კორესპონდენტებს განუწყვეტლივ დაყვება კამერებით აღჭურვილი რამდენიმე ადამიანი, რომლებიც ჟურნალისტს გამომწვევ და არაკორექტულ კითხვებს უსვამენ და მუშაობაში ხელს უშლიან. ინფოცენტრასთან დაკავშირებული საკითხები რამდენჯერმე გახდა მედია ორგანიზაციების განხილვის თემა. სარჩელი ჟურნალისტულ საქმიანობაში ხელის შეშლის ფაქტზე შესაბამის კომპეტენტ ორგანოებსაც გადაეგზავნა. თუმცა უშედეგოდ. ყველაფერი ისე მიდის, როგორც მიდიოდა. უფრო მეტიც, უშიშროების საბჭოს მდივანმა, რომელიც შეთავსებით უწყებათ შორის კომისიასაც ხელმძღვანელობს, მომხდარში თვითონ ინფოცენტრს ადანაშაულებს. მატრიცაში ინფოცენტრის დირექტორი მანანა ელიაშვილი. საღამოშვიდობის მანანა, მადლობა მოსვლისთვის. როგორ წესი საინფორმაციო სააგენტოს თავის საქმიანობა არის ხვისი მოღვაწეობა გააშუქოს და ჩვენ მივიღეთ საბჭოთა, ესე იგი ინფოცენტრი სულ უფრო და უფრო მეტ ყურადღებას იპყრობს და მისი ისტორიები ხდება გასაშუქებელი. როგორც უცნაური სააგენტო გამოგივიდეთ. ხო, გამოგივიდეთ, ძალიან საინტერესო სააგენტო და ძალიან მიხარია, რომ ესეთი ყოჩაღი ადამიანები მუშაობენ ჩვენთან და ასე ვთქვათ, აი ესეთ რეალურ და ნამდვილ სურათს ხატავენ იმისას, რა ხდება ქვეყანაში. რაც შეეხება გიგა ბოკერიას ამ ასე ვთქვათ Associated Press-ის მეცემულ ინტერვიუს ნაწილს, ხომ? Associated Press მა ჩაწერა ეკატერინა დუგლაძე და იმის შემდეგ ჩაწერა გიგა ბოკერია. პრინციპში რა გადარჩენოდა ბატონ გიგა ბოკერიას? იმას ხო არ იტყოდა, რომ არც ერთი უწყება, რომელიც ვალდებულია, რომ თქვათ, ჟურნალისტური საქმიანობის ხელის შეშლა აღკვეთოს, არეაგირებს ქვეყანაში, ხომ? ყველა უშვებს ამას, თვალს ხუჭავს, ეს იყო პოლიცია, პატრული, პროკურატურა, ხომ? ისინი კომპეტენტური ორგანოა. კომპეტენტური ორგანოა, ხომ? ისინი ხო ამბობენ, რომ ჩვენ შემდგარი სახელმწიფო გვაქვს. ამ შემთხვევაში უნდა ეთქვა, რომ ჩვენ არ შემდგარი სახელმწიფო ვართ. ამიტომაც თქვა, რომ ესე იგი ჩვენ, თურმე ჩვენი კოლეგები გვებძვიან, იმიტომ რომ ინფოცხრას რაღაცა ესეთი აგრესიული, ხო, ცუდად იქცევა. ინფოცხრა როგორიც იქცევა? ინფოცხრა სვავს კითხვებს. თუ ჟურნალისტისთვის კითხვის დასმა არის ცუდად მოქცევა, ნუ მაშინ მე არ მესმის. მაშინ წარმოუდგენელია, რატომ არსებობენ საქართველოსში დამოუკიდებელი ჟურნალისტები. რას მიტყობთ? ასეც იცი რა მე უყურებდი. მე არ ვიცი სიმართლე კითხვა. ხო, ცეზარ ჩოჩელთან იყო. ხო, ის ისინი, როდესაც პირდაპირ თქვენ წრები ხართ, საქართველოს წრები ხართ, თუ სამშობლოს. კი, პირდაპირ ჩვენი დანახვისთანავე როგორც კი მიდის ადამიანები კომენტარი ცხოვს, თუნდაც იმაზე, რომ აი წლის პრობლემა, გზის პრობლემა რომ არის მოსაწესრიგებელი, ან ვიღაცას რა სოციალური დახმარება აღარ აქვს და რატომღაც აღარ აქვს და რატომ არ აქვს კაცმა რო არ იცის. ინტუიციი პასუხი არის, თქვენ ხართ მტრები, ქვეყნის მოღალატეები და ასე შემდეგ. აი ეს არის მათი პასუხი. ნუ შესაბამისად ეს ნიშნავს, რომ მათ პასუხი არ აქვთ, ხომ? და მათ ჩვენი დანახვა არ შემოუნდეთ, იმიტომ რომ იბოცხრა ჟურნალისტები კითხვებსავენ. რა შეიძლება ეკა დუგლაძის და აი ამ მედია ჯგუფების და რაღაც სამეგრელოს მედია ორგანიზაციებს და კიდე ეს უკვე რაღაც ცალკე შემთხვევად გამოიკვეთა მე მგონი. ეს უკვე რაღაც ისეთი ფენომენია. თან ეხა კიდე რა შევამჩნიეთ ამ ჯგუფებს ბოლო ხანებში, ესე იგი ის რომ მარტო ეკას კი არ დაძევენ ან და ჟურნალისტებს და თქვათ ამ თავის მობეზრებელ და შეურაცხყოფელ კითხვებს კი არ უსვამენ მარტო. ეხლა კიდე მეორე ფუნქცია შეითავსეს, ანუ გამგებლებს ეფარებიან. ხელს უშლიან ჟურნალისტებს იმაში, რომ გამგებლებს
კითხვა დაუსვათ, ხო? ასე არა ერთი ფაქტი გვაქვს უკვე. Ну, რა ვერ გაირკვა, ვინ არის ეს ხალხი? ძალიან მიყვრს ხალხი. Როგორ არის? გადასარევად გარკვეულია. ვიცით რომ ნაწილი მათი მუშაობს იმერეთის იმაში, რა ქვია, ერთ-ერთი ქუთაისის მერიის თანამშრომლები. Ну, ხო, ხო. იყვნენ ცოტა ხნის, შეიძლება ახლა ფორმალურად აღარ არიან. სამტრედიის მერიის თანამშრომლები არიან და ასე შემდეგ. შინაგასაქმეთა სამინისტროს ოპერატორიც მოგეხსენებათ, ამოიცნო ჩვენმა ჟურნალისტმა. შესაბამისად, ყველამ ყველაფერი კარგად იცის. უბრალოდ ამას ასე ვთქვათ, ფუთავენ სხვანაირად, ხომ? ისევე როგორც ჩვენ მაგალითად ვიცოდით, რომ რეაბილიტირებული იყო აღმაშენებლის გამზირი და აღმოჩნდა, რომ თურმე გიფსოკარდონით ყოფილა რეაბილიტირებული, ხომ? ანუ ეს ყველაფერი რაღაცაა ფასადურად, ასე ვთქვათ. თავში მუყაოთ ისე. ხო, ხო, ასე ვთქვათ, მუყაოთი ფუთავს გიგა ბოკერია მედია ჯგუფის უსაქციელო. ეხლა რა მოხდება? მოდი თქვენ შეიტანეთ ეს რაღაც სარჩელები. მაინც ხონდათ იმედი, დარწმუნებული ვარ, ხომ? თლა თუ იმედოთ არ ეკო ესე, ხო, ეკასთან ერთად ვიყავით თქვენ ჩვენი სტუმარი და ეგამ შეიძლება. ეკას მდგომარეობა მართლა ყველაზე შოკის მომგვრელი, იმიტომ რომ რაც ჩვენ ნახეთ ცოტა ხნ წინ, სახლში მიუვარდნენ ორი ადამიანს. ანუ ერთია, როდესაც სვანეთის შემთხვევაც სრულიად ამაზრზენი იყო. ნუ ახლა ყველა შემთხვევა ამაზრზენია, მაგრამ ამაზეა საუბარი. იყო შეტანილი, ანუ იმედი იყო, რომ რაღაცნაირად ეს გაირკვეოდა. რაღაც დროთა განმავლობაში მაინც. ეხლა როდესაც გიგაბოკერიამ გააკეთა თავის განცხადება, ცხადი არაფერი არ გაიგო. ეს ყველაფერი გაგრძელდება ზუსტად ასე. აი კიდე ერთი რამე. ჩვენ 17-ში ველოდებით პასუხს წერილზე, რომლითაც მიმართეთ უწყებათა შორის კომისიას. პარლამენტ, არა, ეს ჯერ არ არის უწყებათა შორის კომისიის, ასე ვთქვათ, ოფიციალური წერილი. ეს არის Associated Press-ისთვის მიცემული ინტერვიუ, რომელიც ძალიან ბევრმა საერთაშორისო სააგენტომ, გაზეთმა, პრესამ გადაბეჭდა, ხომ? და ძალიან გავრცელდა. ველოდებით ოფიციალურ პასუხს, ველოდებით ოფიციალურ პასუხს ასევე პარლამენტისგან, პრეზიდენტის ადმინისტრაციისგან და შესაბამისად ასევე ჩართული ყავს სახალხო დამცველის აპარატი. სახალხო დამცველის აპარატმა, როგორც ვთქვი, ეკადუგლაძის საკითხი საქმე ცალკე გამოითხოვა პროკურატურისგან. აი ველოდებით ყველა პასუხს. იმის მერე უკვე ვიმოქმედებთ ამ პასუხების შესაბამისად. რა მოლოდინი გაქვს? აი ეს რაღაც გადასარევი გულში. იცით რა? არა, მოლოდინი იცით როგორი მაქვს, რომ ყოველ შემთხვევაში, ხომ? საზოგადოება ხომ საქმის კურსში იქნება თითოეულმა ამ უწყებამ. როგორ ასე ვთქვათ, როგორ ეცადა თითოეული ეს უწყება დაეძრინა თავი პასუხისგან, ხო? მე ხა არ მგონია რომ სახალხო დამცველმა კი გააკეთა ერთი განცხადება ნამდვილად, მაგრამ რო ვკითხე რომ ეს არის თქო თქვენი პოზიცია, მითხოს რომ არა, იცით რა, ჩვენ იმ საკითხზე ცალკე გვექნება განცხადება. ანუ სახალხო დამცველის განცხადებას მე ველოდები და იმედი მაქვს რომ ეს იქნება ნამდვილად, ასე ვთქვათ, უფრო კვეთრი ვიდრე წინა განცხადება იყო ძალიან ზოგადი. ველოდები რომ განსაკუთრებული არაფერი იქნება, მაგრამ იმას მაინც მივახცევთ რომ ამ მედია ჯგუფებმა ასე ვთქვათ რაღაცა ტაქტიკა შეცვალონ და ცოტა უკვე შეცვალეს კიდევაც. რაში გამოიხატება? რაში გამოიხატება? ამ ბოლო შემთხვევაში, როდესაც ალისტრახო ერთ-ერთ ჩვენს ჭიათურის თუ არ ვცდები ჯგუფს ასე ვთქვათ გადაიყარა და გადაიღობა წინ და არ მეუშვა ასევე გამგებელთან, იქ ისე ხდებოდა რაღაცა ზეთის ფქვილის რაღაცა დარიგება. აი ეს ახოს კონდა ესეთ რამე, შენ მე ფეხი დამაბიჭე. შენ მე რატო დამყვები? ანუ მათუნდაც ასე ვთქვათ, ის მეორე საკუთარი თავი მსხვერპლად წარმოაჩინონ. ისინი იწევენ უკვე იმისათვის რომ ჩვენ ასე ვთქვათ შეგვეშალოს რაღაც. ჩვენ არ შეგვეშლება. შესაბამისად ამოიწურება. აბორი ცხავთ რა უბრალოდ მართლაც შეგვეშალოს? არა, შეგეშალოთ. ჩავთვალოთ რომ არ შეგეშლება. ძალიან დისციპლინირებული. იმედი მაქვს რომ ჟურნალისტებმა რომლებიც ინფოცხრაში მუშაობენ ძალიან კარგად იციან რისთვის აკეთებენ ეს ჯგუფები, რომ აი მაგრამ იყო უკვე ერთი ბრალდება თორსტები გუბასანიკიძის წინააღმდეგ, რომ ახელი და ოი ძალიან საინტერესოა. ოი ოი, ეს იყო ისეთი სასაცილო ისტორია, ჩვენ ხო ამას მივყევით, ხო? იმავე დღეს მივაკითხეთ საავადმყოფოს პოლიციას. იმავე წელს ის დამთავრდა ეს ამბავი. ნუ ეს იყო, იცით როგორი რამე, თან ჩვენ ხო ყველა კადრი გადაღებული ჰქონდა. იქ ესე იგი ტაშით გააცილეს და ეს ადამიანები როგორ ჩასხდნენ ავტომობილებს და როგორ გაემგზავრნენ, ისიც კი გადაღებული გვაქვს. შესაბამისად, ყველაზე მეტად იცით რა აღიზიანებს, რომ აი საკუთარ ტყუილს ვერავის ასაღებენ. ხომ? იმიტომ რომ ინფოცხრა არის იქ, სადაც ისინი აპირებენ, რომ რაღაცა ტყუილი ისტორია შეთხზა. და ინფოცხრა არის სხვაგან, სადაც რაღაცა გასაჭირია და რაღაცა კითხვაზე პასუხია მოსათხოვნი. თუმცა მაინც მე ვფიქრობ, რომ გამოსარიცხი არ არის, რომ იქნება რაღაც ყალბი ბრალდებები თქვენს მიმართ, ან ძალადობაში, ან
ხელის შეშლაში შესაძლოა ამ შემთხვევაში აი ზუსტად კარგად ამოქმედდეს ის აპარატი და თქვენ რომ აი ჟურნალისტები ეს ნიშნავს რომ ჩვენ რაღაცა ვარ ეს ძალიან ისეთი განცხადება იყო გიგაბოკერი ეს რომ თქვა რომ ეს სტილი თვითონ დანერგა თვითონ ინფო 9 და TV 9 ჩვენს გავედით საქმეში რატომ არ ვიცი ხო კი თქვენ წიყავთ აბა რა საკვირველია ხა როგორ შეიძლება რომ ხვიანი არ მოსულს კი ხო ეგრევე ჩვენს გავედით საქმეში რომ ჩვენ დავნერგეთ რაღაც განსაკუთრებული სტილი რომ აი მე ვთქო ბატონ გიგაბოკერიას რომ აი კი ამბობს რომ ჩვენ რაღაცა აგრესიულები ვართ დაგვიდოს ფაქტები რაში გამოიხატება ეს აგრესია? თუ ცდება ეს აგრესია, კითხვის დასმას და თუ გადადის რამე შეურაცხყოფაში. მე ჩემი ჟურნალისტების მიმართ რა შეურაცხყოფელი სიტყვები აქვს ნახმარი. წმუნებულებს, გამგებლებს, საჯარო მოხელეებს, მერიის თანამშრომლებს საკრებულოში და გამგეობის შენობაში არ უშვებენ, აკრედიტაციაზე თხოვნა მიტანილი აქვს და პასუხს არ ეუბნებიან. აი, რა ზია ლაპარაკი ხო? მაგრამ იცით რა, ეს ყველაფერი წახალისებულია. შესაბამისად, ეს მგონია, რომ ძალიან ხანმოკლე დროში ეს ყველაფერი დაალაგდება და იმის მერე უკვე ყველა ჟურნალისტი თავისუფლად შეასრულებს თავის ფუნქციას, თავისუფლად დასვავს კითხვას და თავისუფლად ექნება იმის შესაძლებლობა და მეტი თავისუფლება ექნება, რომ მიიღოს კომპეტენტური პასუხები. ძალიან დიდი მადლობა, მანა ელიაშვილი, ინფოცხრას დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი, მაგალითად სახალხო ბოლოს კერმიტის გადაცემის დასრულებისთანავე უყურეთ ვასილ მაღლაფერიძის კონსილიუმს, რომელშიც დღეს ზურაბი გვაო და ზალან ჯაფარიძე მონაწილეობდა. Hold on there. Thank you.